გადავდივარ ეროვნული ფორუმის ერთ-ერთ ლიდერთან, რომელიც ასევე ჟურნალისტიკიდან წავიდა ქართულ პოლიტიკაში. ანი მიროტაძე გვერდება საქართველოს პარლამენტიდან. დიდი მადლობა ანი, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მე მინდა დავიწყო შენთან საუბარი სწორედ იმ თემით, რაზეც ახლა მე და მერაბ მეტრეველი და მანამდე მე და ელისო ჩაფიძევს საუბრობდი. ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ ევროპა ევროკავშირში განვითარებული პროცესები რამდენად აისახება ან არ აისახება ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენს დაგეგმილ სტრატეგიაზე, საგარეო მიმართულებებზე და ასე შემდეგ. მაგრამ რა ხდება ქვეყნის შიგნით? რამდენად ვართ ჩვენ ევროპული სტანდარტების ქვეყანა? მაგალითად, ის რაც მოხდა ბოლო დღეებში, ეროსი კიწმარიშვილის საქმის გახსნა მერდგვარად გადაფარა ეს თემა, თორემ ეს იყო ძალიან სერიოზული და ხმაურიანი თემა, როდესაც სააპელაციო სასამართლომ ვადაზე ადრე გაუგზავნა რუსთავი ორს გადაწყვეტილება და როცა არასამთავრობები ამბობენ, რომ ასეთი პრეცედენტიც კი არ არსებობს. რა სიტყვით თქვენ, რა არის ეს? იბრძვიან თუ არა არჩევნებამდე ხელში ჩაიგდონ რუსთავი ორი? მოგესალმები თქვენს მაყურებელს. დავიწყებ ეროსი კიწმარიშვილით, მე ვთქვი ამის შესახებ და მე აქვე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ვერსიის, რომელიც პროკურატურამ შემოგთავაზა, მე პირადად არ მჯერა, ვინაიდან ამის არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს, მათ შორის ის, რომ ფინანსური ან თქვა სხვა პრობლემების გამო ეს მოხდა, ასე რომ მას მოუწევს გაგრძელება ამ საქმის. თუ არ გჯერათ, ანი უკაცრავად, მაშინ ჩაგეკითხებით, თქვენ ამბობთ, რომ არ გჯერათ, ანუ პროკურატურა თუის შეგნებულად გვიდებენ საქმეს დახურულად, უკვე გახსნილად და რა მოხდა შენ თუ არ გჯერა თქვენი? არა, პროკურატურამ არ იმუშავა უფრო მეტად, უფრო პროფესიონალურად არ მოიპოვა დამატებითი მტკიცებულებები, რაც მისცემდა იმის შესაძლებლობას, რომ საქმე არ დაეხურა თვითკვლელობის მუხლით. თუმცა მე კიდევ ერთხელ სასახადოდ ვაცხადებ, სხვა არგუმენტი არ მაქვს. უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ მე ვიცნობდი ეროსი კიწმარიშვილს ისევე, როგორც ჩვენს კარგად იცნობდი და ჩვენი თაობის ყველა ჟურნალისტი. ძალიან რთული და საჯერებელია ასეთ შემთხვევაში ეს ვერსია, რომ მან თავი მოიკლა. რატომ არ იმუშავა პროკურატურამ ასე მაშინ, რომ დამაჯერებელი რომ ყოფილიყო? ვერ გადავდივარ სხვა კითხვაზე, ჯერ ეს მაინტერესებს, უფრო დეტალური პასუხი რომ მივიღო. სამი შემადგენელი შეიძლება ქონდეს ამას. ეს არის ნების არ ქონა, ეს არის პროფესიონალიზმი, შეიძლება არ იყოს პროფესიონალიზმი, და მესამე არის ის, რომ ეს თემა მეტნაკლებად მიწყნარდა და შესაბამისად ამ ფაქტორმა, ანუ გარე ფაქტორმა ვერ აიძულა პროკურატურა, რომ უფრო აქტიურად გამოეძიებია ეს საქმე. ამიტომ ეს სამი შემადგენელი, მე ვფიქრობ, არის ის, ეს სამი შემადგენელი იყო ის, რის შედეგადაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ანი, როგორ ჟურნალისტი მაინტერესებს, თქვენ უშვებთ თუ არა ოჯახის ვერსიას, როდესაც მაგალითად პირველივე დღეს, როცა პროკურატურამ დადო ეს საქმე და გამოაცხადა უკვე დახურულად და გახსნილად, ზურაკი წმარიშვილმა გააკეთა ჩვენს ეთერში განცხადება, რომ ეს შესაძლებელი უკავშირდებოდეს ეროსის პოლიტიკურ გააქტიურებას ან რუსთავი ორის წილებისთვის ბრძოლას. თქვენ სადმე უშვებთ 1%-ით მაინც, რომ შეიძლება მისი ეს ბუნდოვანი გარდაცვალება იყოს კავშირში სწორედ რუსთავი ორთან? მე არაფერს არ გამოურიცხავ და არ გამოურიცხავ სხვა ვერსიებსაც. უბრალოდ არც ერთი მტკიცებულება არ მაქვს არც ერთი ვერსიის სასარგებლოდ და ამიტომ ვამბობ, რომ მიჭირს ამ ამბის დაჯერება, რადგან ასეთი ადამიანები თავს არ იკლავენ იმ თანხის გამო, რომელიც დასახელებულია. მით უმეტეს საკმაოდ სერიოზული მატერიალური შესაძლებლობები ჰქონდა ამ ოჯახს. ასე რომ ოჯახს მოუწევს, რომ ეს მისი ამ ოჯახის ღირსების საქმე არის, რომ თვითონ უფრო აქტიურად ჩაერთოს ამ საქმეში და ნათელი მოეფინოს, იყო თუ არა ეს თვითკვლელობა. რაც შეეხება, რადგან რუსთავი ორი მაინტერესი კიწმარიშვილთან არის დაკავშირებული, ჩვენ ვიცით, რომ ამ ტელევიზიამ ძალიან დიდი ბევრი ქარტეხილი გამოიარა, იყო იქ ძალიან ბევრი ბრძოლები გავლენისთვის. რუსთავი ორის ფლობა ნიშნავდა პოლიტიკურად გავლენას პოლიტიკურ პროცესებზე და ხელისუფლებაში მოსვლის ან დარჩენის და გახანგრძლივების კარგი ბერკეტი იყო. ჩვენ ეს რევოლუციის მოწყობის ხო ხელისუფლებაში მოსვლის ზუსტად რასაც ამბობთ? გარკვეულ
გარკვეულ პერიოდებში იცვლებოდა ხოლმე იმის მიხედვით მფლობელები, ვინც უფრო დაწინაურდებოდა პოლიტიკურად და მოდით აღიაროთ, რომ ეს ასე იყო. თავის დროზე, როდესაც ეროსი კიცმარიშვილი დვალი და აქიმიძე ჩაანაცვლა ქიბარ ხალვაშმა, ჩვენ ვიცით, რომ მაშინ იდგა ირაკლი ოქროაშვილის პოლიტიკური ზეობის ეპოქა, რადგან ის იყო სახელმწიფოში და რადგან ის იყო პირველი ვეზირი მიხეილ სააკაშვილის კარზე. ამის შემდგომ, როდესაც მან მიიღო სხვა პოლიტიკური გადაწყვეტილება, ჩვენ ვიცით, როგორი რაც მოხდა და უკვე მე მგონია, რომ ისევ სააკაშვილმა დაიბრუნა ოღონდ ამ ძმები ყარამანაშვილების ხელით რუსთავერ, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის. ეს ახლა ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. ჩემთვის დღეს 21 საუკუნეში უფრო მნიშვნელოვანია მოახლოებული არჩევნების ფონზე მითუმეტეს და მაშინ, როდესაც გაფართოებული თვალებით გვიყურებენ ყველანი, ტრემტერიც და მოყარეც, პრინციპულად მნიშვნელოვანია დავამტკიცოთ ამ გამოწვევებს ჩვენ როგორ უმკლავდებით, როგორც სახელმწიფო, როგორ უმკლავდებით იმას, რომ გავიაროთ სამართლიანობის ზღვარზე და არ დაზარალდეს სიტყვის თავისუფლება, თორემ რუსთავიორში რაც ხდებოდა, ჩვენ შესაძლოა ამაზე კიდე ბევრად უფრო მეტი ვილაპარაკოთ. ელისო ჩაფიძემ თქვა თქვენამდე, ანი რომ არცო ამ შემთხვევაში რუსთავიორის ხაზზე იყო საუბარი, არც ნაციონალური მოძრაობა არ იბრძვისო სიტყვის თავისუფლებისთვისო და მე ასეთ კითხვას დაგისვამდით. ამ შემთხვევაში ან ქართული ოცნება სიტყვის თავისუფლებისთვის იბრძვის და ქონების დაბრუნებისთვის მაინც და მაინც ქიბარხალვაშისთვის ან იგივე ნაციონალური მოძრაობა. სწორედ აქ მოვედი ახლა, ინგა. მე მოусმინე ნიკა გვარამიას განცხადებებს და ძალიან კარგი იქნება, თუ ეს არ არის მიხეილ სააკაშვილის ლექსიკონით საუბარი, ანუ პოლიტიკური ლექსიკონით საუბარს გულისხმობს და კარგიც არ არის ზოგადად ქაოსის დაანონსება, ვინაიდან მართლა სხვა რეალობის წინაშე ვდგავარ და ეს ჩვენს ქვეყანას ძალიან დააზარალებს. ჩვენ ყველა ერთად საქართველოს მოქალაქეებმა უნდა ვიცოდეთ, რა აწყობს ამა თუ იმ პოლიტიკურ ალას კი არა, რა აწყობს ჩვენ ქვეყანას და რა ვალდებულება გვაქვს ჩვენი ქვეყნის წინაშე. ამიტომ დღეს ისტორიული არჩევანის წინაშე დგას ნიკა გვარამია, ძალიან რთული არჩევანის წინაშე, სხვათა შორის, რომ მან აი ამ გავლენებისთვის ბრძოლაში დაიცვას ყველაზე მთავარი რუსთავიორის ინტერესი და დაიცვას საქართველოს ინტერესი. რთულია, მაგრამ ამ გუნდს ეს შეუძლია. ამიტომ მას აქვს შესაძლებლობა იფიქროს, მე ვერ ვხედავ იმის საფრთხეს და საშიშროებას და არ გამოვა ეს ამბავი, რომ არჩევნებამდე იქ მოხდეს გარკვეული ცვლილება, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს გუნდი უნდა მოემზადოს არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის. ვინაიდან ფაქტია, რომ გარკვეული დაჩქარებული ტემპებით ხდება ამ საქმის დასრულება. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვფიქრობ, რომ ეს მოხდება არჩევნებამდე, ვინაიდან დარწმუნებული ვარ ხელისუფლების გაცნობიერებულ, სხვა შემთხვევაში უნდა კონდეს გაცნობიერებული, რომ არჩევნებამდე ერთი თვით ადრე იგი მენეჯმენტის შეცვლა, თუ ვინმეს დააზარალებს, აუცილებლად დააზარალებს პირველ რიგში ქართულ ოცნებას და ოცნება იმაზე, რომ უმრავლესობით შევიდნენ პარლამენტში, დარჩება ოცნებად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ცოტა უფრო სხვა მოცემულობაა და სხვა გამოწვევების წინაშე დგას ქართული საზოგადოება, მედია საშუალებები და ზოგადად საზოგადოება, რომელსაც უნდა რომ ჩააბაროს ერთხელ და სამუდამოდ გამოცდა იმაზე, რომ მას უნდა დემოკრატიული და ევროპული ქვეყნის მშენებლობა. მადლობა ანი, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მე წარმატება მინდა გისურვოთ. კი ბატონო, გისმენთ. აქვე მინდა შევეხო დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემას, რომელიც მგონია, რომ რა თქმა უნდა გაცთა საქართველოს ფარგლებს. კი, ამ თემი დავიწყეთ ჩვენ გადაცემა. თემაა დღეს მსოფლიოში. ეს არის ბრიტანეთის გადაწყვეტილება. მე მხოლოდ მოკლედ შევაფასებ ამას, რომ ეს არის ძალიან ხმამაღალი განაცხადი ევროპისთვის, რომ გამოფხიზლდი ევროპა, ახალი პოლიტიკური წელთაღრიცხვა იწყება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ვიდრე შეეხება საქართველოს ეს პროცესები, ევროპაში ბევრად უფრო კარგად გაიაზრებენ რა პროცესების შემდგომ დადგა ეს შედეგი. რაც შეეხება იმას, უნდა იყოს თუ არა საქართველოსთვის ევროპული არჩევანი პრიორიტეტული, ამის გადახედვა წარმოუდგენელია და შეუძლებელია. რაც არ უნდა მოხდეს ევროპაში, როგორი პროცესებიც არ უნდა იყოს, ეს ჩვენი ისტორიული არჩევანია და ამაზე ხელს ვერავინ ვერ აგვაღებინ. მადლობა ანი, წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, თქვენ უსმენით პირდაპირ ეთერში ანი მიროტაძეს, ეროვნული ფორუმის ერთ-ერთ ლიდერს, მე ამით უნდა დავა